თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ და დღეს ჩვენს ფოკუსში საგადასახადო შემოსავლები მოექცევა. აქ ამ სტუდიაში გავაანალიზებთ თუ როგორ უნდა წავიკითხოთ და რა უნდა ამოვიკითხოთ ბიუჯეტის შესრულების შესახებ ფინანსთა სამინისტროს ხაზინის ანგარიშიდან, რომელიც პირველ კვარტალს ფარავს. უსტუმრიანობა ანალიტიკაში დავით პაპიაშვილი, პაატა შურღაია, გიორგი ხიშტოვანი ისაუბრებენ თქვენთვის პირდაპირ ეთერში. რასაც ახლა თქვენს ეკრანებზე ხედავთ, ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებული მოკლე შეჯამება 2025 წლის იანვარ-მარტის ბიუჯეტის შესრულებიდან. ამ ბანერის შინაარსს ყველაზე უკეთ სწორედ ფინანსთა სამინისტროს განცხადება განმარტავს. მე ახლა მას სრულად მოგასმენინებთ. გსურს გამოვეხმაუროთ მიზანმიმართულ სპეკულაციებს იანვარ-მარტის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების წინასწარი მაჩვენებლის შესახებ, რაც ყოველგვარ საფუძველს მოკლებულია და საზოგადოების განზრახ შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. უპირველეს ყოვლისა ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ მთლიანობაში როგორც სახელმწიფო, ისე ნაერთი ბიუჯეტის შემოსავლებისა და გადასახადების ფაქტობრივი მაჩვენებლები გადაჭარბებით შესრულდა. გადასახადების ზოგიერთ სახეობაში ფაქტობრივი მაჩვენებლის საპროგნოზო მაჩვენებელთან ჩამორჩენის მიუხედავად, 2025 წლის პირველ კვარტალში ნაერთი ბიუჯეტის შემოსავლებმა 6,9 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც საპროგნოზო მაჩვენებლის 102.1% იყო. მათ შორის საგადასახადო შემოსავლები 6 მილიარდ 100 მილიონი ლარია, რაც საპროგნოზო მაჩვენებელზე 6 მილიარდი ლარი 118 მილიონი ლარით მეტია და 102% შეადგენს. გადაჭარბებით შესრულდა სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების გეგმა. კერძოდ იანვარ-მარტში მიღებულმა სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებმა შეადგინა პირველი კვარტლის საპროგნოზო მოცულობის 5 მილიარდ 600 მილიონი ლარი 102.1%, 5 მილიარდ 700 მილიონი ლარი. მათ შორის გადასახადების საპროგნოზო მაჩვენებელი შეადგენდა 5 მილიარდ 300 მილიონ ლარს, ხოლო ფაქტი 5.4 მილიარდი ლარია, რაც გეგმის 102.3% შეადგენს. სახელმწიფო ბიუჯეტის ჯამური შემოსულობების ფაქტიურმა მაჩვენებელმა 6.7 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც საპროგნოზო მოცულობის 100.5%-ია. აღსანიშნავია, რომ 2025 წლის პირველი კვარტლის ბოლოს სახელმწიფო ბიუჯეტისა და ადგილობრივი ბიუჯეტების ნაშთებზე განთავსებული იყო შესაბამისად 1.7 მილიარდი და 0.7 მილიარდი ლარი. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ განვმარტავთ, რომ არათუ ბიუჯეტის დაგეგმილი მაჩვენებლის შესრულებას არ აქვს არავითარი პრობლემა, ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილი სრულდება გადაჭარბებით და საბიუჯეტო ვალდებულებების შესრულებასთან დაკავშირებით გამოთქმული ვარაუდები არის მორიგი სიცრუე და სპეკულაცია. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ამ ბანერს, რა ინფორმაციასაც აქ ვერ კითხულობთ, არის ის, რომ ისევ ბიუჯეტის შესრულების შესახებ ფინანსთა სამინისტროს ხაზინის ანგარიშიდან ჩანს, რომ 2025 წლის იანვარ-მარტში DGG-ს აქციზის მოგების და იმპორტის გადასახადის გეგმა ვერ შესრულდა. აი ამ მონაცემებს ხედავთ ახლა სწორედ თქვენს ეკრანებზე, მოგების გადასახადის საპროგნოზო მოცულობის 96.6%-ია, დამატებული ღირებულების გადასახადი 99.4%, იმპორტის გადასახადი 89.9%, ხოლო აქციზის გადასახადი საპროგნოზო მოცულობის 87.6%-ია. როგორც ხედავთ, ხაზინის მონაცემებით შედარებით მეტი ჩამორჩენა სწორედ აქციზის ნაწილშია. ამასთან ყურადღებას იქცევს სხვა გადასახადების სახით მიღებული შემოსავლები, რაც საპროგნოზო მოცულობასთან შედარებით მნიშვნელოვნად არის გაზრდილი 261.2%. რის ხარჯზე ამ კითხვით უკვე მივმართეთ ფინანსთა სამინისტროს და პასუხებს დაბრუნებისთანავე წაიკითხავთ ჩვენი სააგენტოს ვებგვერდზე. სტაბილური მაკროეკონომიკური პოლიტიკის მნიშვნელობას, როგორც ფინანსთა სამინისტრო იუწყება, ხაზი გაესვა იმ შეხვედრებზეც, რაც ლაშა ხუციშვილმა საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან ნათია თურნავასთან ერთად გამართა ამერიკის შეერთებულ შტატებში. შეხვედრების საერთაშორისო სავალუტო ფონდისა და მსოფლიო ბანკის წლიური შეხვედრის ფარგლებში შედგა. ინფორმაცია ამ შეხვედრების შესახებ ჯერჯერობით მხოლოდ სამხრივად მხოლოდ ქართული ოცნების სამთავრობო უწყებების მიერ არის გავრცელებული. ჩვენ მივმართეთ საერთაშორისო სავალუტო ფონდსაც და მსოფლიო ბანკსაც დამატებითი განმარტებებისთვის და მათ პასუხებსაც ველოდებით. მანამდე რას ავრცელებს ფინანსთა სამინისტრო, ამას მოგასმენინებთ. სავალუტო ფონდის ახლო აღმოსავლეთისა და ცენტრალური აზიის დეპარტამენტის დირექტორ ჯიჰად აზურთან საუბარი შეეხო მიმდინარე წელს და საშუალოვადიან პერიოდში ქვეყნის ფისკალური და მონეტარული პოლიტიკისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან თანამშრომლობის საკითხებს. მხარეებმა ხაზი გაუსვეს სტაბილური მაკროეკონომიკური პოლიტიკის მნიშვნელობას. მსოფლიო ბანკის ოპერაციების მმართველ დირექტორს ანა ბიერდეს, საქართველოს მთავრობის წევრებმა და ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობამ მსოფლიო ბანკის ოპერაციების მმართველ დირექტორს გააცნეს ქვეყნის ეკონომიკური განვითარების ტენდენციები, ძირითადი მაკროეკონომიკური და ფისკალური პარამეტრები. მხარეებმა დაადასტურეს მსოფლიო ბანკის მხარდაჭერის მნიშვნელობა ქვეყნისთვის პრიორიტეტული საინვესტიციო პროექტებისა და რეფორმების განხორციელების პროცესში.
საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელთან ალეხანდრო ჰაჟდენბერგთან შეხვედრაზე მხარეებმა ისაუბრეს ქვეყნის ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის საკითხებზე. ფინანსთა მინისტრმა საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელს გააცნო არსებული მაკროეკონომიკური პარამეტრები და პროგნოზები. ხაზი გაესვა მიმდინარე და სამომავლო თანამშრომლობის მნიშვნელობას. მსოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთან იუჯინ რუგენაანთან შეხვედრაზე საუბარი შეეხო საქართველოსა და მსოფლიო ბანკს შორის თანამშრომლობის საკითხებს. ხაზი გაესვა მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით განხორციელებული პროექტების მნიშვნელობას ქვეყნის ეკონომიკური განვითარების მიმართულებით. ევროპასა და ცენტრალურ აზიაში მსოფლიო ბანკის ვიცე-პრეზიდენტ ანტონელა ბასანისთან შეხვედრის დროს საუბარი შეეხო საქართველოსა და მსოფლიო ბანკს შორის პარტნიორობის საკითხებს. ქვეყნის მაკროეკონომიკურ პარამეტრებსა და მიმდინარე და საშუალოვადიან პერიოდში დაგეგმილ საინვესტიციო პროექტებსა და რეფორმებს. ისევ ფინანსთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ბანერს, რომ დავუბრუნდეთ ბანერის ბოლოს ხაზგასმულია, რომ 2025 წლის პირველი კვარტლის ბოლოს სახელმწიფო ბიუჯეტის და ადგილობრივი ბიუჯეტების ნაშთებზე განთავსებული იყო 1,7 მილიონი და 700 მილიონი ლარი. ფული პრობლემა არ არის, ეს არის ფინანსთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ბანერის მთავარი შინაარსი. დღეს, როცა ეკონომიკური ზრდის პროგნოზები მნიშვნელოვნად პოლარიზებულია, ალბათ ყველა დეტალის გათვალისწინება ღირს, რომ ვიცოდეთ ობიექტურად რისთვის უნდა ვიყოთ მზად. რისთვის უნდა ვიყოთ მზად, ეს იქნება ანალიტიკას სტუდიაში დღევანდელი დისკუსიის მთავარი კითხვა. ჩემი სტუმრები დაგვეხმარებიან სწორად წავიკითხოთ ის რიცხვები და მათგან მომდინარე სიგნალები, რასაც ამჯერად ბიუჯეტის შესრულების შესახებ ფინანსთა სამინისტროს ხაზინის ანგარიში გვაჩვენებს. დავით პაპიაშვილი, პაატა შურღაია არიან ჩემთან ერთად სტუდიაში, ოდნავ მოგვიანებით პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება გიორგი ხიშტოვანიც. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პაატა, სანამ უშუალოდ დეტალურ ანალიზზე გადავალთ, მანამდე მოკლე შესავლის სახით კითხავთ. აი სხვა წლებსაც რომ შევადაროთ, თქვათ დღეს არსებული მონაცემები, რაიმე მნიშვნელოვანი ტრენდის ცვლილებას ვაკვირდებით თუ არ ვაკვირდებით იმ მონაცემების საფუძველზე, რასაც გვაჩვენებს, ესე ვთქვათ, 2025 წლის პირველი კვარტლის ანგარიში. ორი პასუხი აქვს, კი, დადებითი და უარყოფითი, იმიტომ რომ პირველი, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი არის აღრიცხვის მეთოდი. ანუ ფინანსთა სამინისტრო ზოგადად თავის შემოსავლებს სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში როგორ აღრიცხავს. განსხვავება არაფერი არ არის. ანუ როგორც პირველ კვარტალში მიმდინარე წლის, ისე იყო წინა კვარტალში და ისე იყო ბოლო 10 წლის კვარტლის ნაწილზე, ანუ აღრიცხვის მეთოდში. კერძოდ რას გულისხმობ, ნახეთ, როდესაც ხდება შემოსავლების, ასე ვთქვათ, აღიარება, ორი მეთოდი არსებობს ბუნებაში. ერთი არის, რომ როდესაც თქვენ გაყიდით რაღაცას, ანუ ამ შემთხვევაში ბიზნესმა გაყიდა რაღაცა პროდუქტი, რაღაცა ტიპის აქტივობა განახორციელა და შესაბამისი გადასახადი მიიტანა ბიუჯეტში და მეორე არის ფულის აღრიცხვის კუთხით. ანუ თქვენ პროდუქტი არ გაგიყიდიათ, მაგრამ წინასწარ გაქვთ გადახდილი რაღაცა ტიპის გადასახადები. ანუ ჩვენ შემთხვევაში ახლა ჩვენ თუ ბიუჯეტს შევხედავთ, ბიუჯეტის კომპონენტი შედგება როგორც აი დარიცხვის მეთოდით, ასე ვთქვათ, ფინანსურად რო ვთქვა, ისე cash flow-ს ნაწილის მეთოდი. ანუ cash flow-ს ფულადი სახსების მეთოდის ნაწილი რას გულისხმობს? გულისხმობს იმას, რომ ის ბოლო ტრენდი, რომელიც არის, ჩვენ შეგვიძლია მე ჩავშალოთ თქვა გადასახადების მიზნებით, ანუ კლიანტ სურათში რო წარმოვიდგინოთ, ბოლო ტრენდის ნაწილი აღნიშნავს სხვა საგადასახადო შემოსულებებს, ანუ რომელიც ახლა თვითონ ამ ჩვენი აღრიცხვის მეთოდით ფინანსთა სამინისტროს კლასიფიკაციას როგორც ახდენს, შედგება ორი მიმართულებით. ერთი არის, რომ შეცდომით გადახდილი გადასახადების ნაწილი, რომელიც ბიზნესმა შეგვიძლია დაუშვეს შეცდომა და გადაიხადოს წინასწარ, ან მეორე ნაწილი არის, როდესაც ამასად აქვს გადახდილი, ანუ ჭარბი გადასახადის გადახდა დაუგროვდა მას. ამასაც თავისი მიზეზი აქვს. სად ხდება და როგორ ხდება ეს უმეტესად ეხება დამატებული ღირებულების გადასახადს. და არის მესამე კომპონენტი, ეს არის ჯარიმების ნაწილი, მაგალითად საბაჟო ოპერაციებთან დაკავშირებული სალარო აპარატების გამოყენებასთან, თუმცა ამის ტვირთი იქ არის ძალიან მცირე, 99% ეს არის ელემენტად გადახდილი გადასახადების ნაწილი. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ პოტენციურად ეს თანხა შემდგომ მომავალ პერიოდში უნდა გაიქმითოს. ანუ როგორ ბიზნესს აქვს წინასწარ გადახდილი ეს თანხა, თუ შემდეგ თვეს მოუწევს მათ ბიუჯეტში თანხის გადახდის ვალდებულება, ანუ უფლება აქვს, რომ ეს ჩაითვალოს, ანუ გადასახდელი თანხა არ მიიტანოს და წინასწარ გადახდილი გამოვა, ან პირიქით, თუ მას გადასახდელი თანხა არ წარმოეშვება, ბიუჯეტს აქვს ვალდებულება, რომ ეს თანხა დაუბრუნოს მას. ანუ რაც იმას ნიშნავს, რომ თანხა ავანსად მიღებული აქვს ბიუჯეტს. ცუდი არის ის, რომ აღრიცხვის მეთოდში ამას ჩვენ აღვიქვამთ როგორც შემოსულობების ნაწილი, მაგრამ ეს შემოსულობების ნაწილი არ არის. ავანსად აქვს მიღებული ბიუჯეტს ეს თანხა. ხო, მაშინ კიდევ უფრო მეტად საინტერესო არის თქვენი
ახსნის შემდეგ, იმიტომ რომ სწორედ თვითონ სამინისტროს ბანერიც რომ ავიღოთ, თუ შევძლებთ რომ გავამეოროთ ეს ბანერი ძალიან კარგი იქნება. აქედანაც ჩანს რომ გეგმის გადაჭარბების თვალსაზრისით, ხო, რასაც ხაზს უსვამს ფინანსთა სამინისტრო თავად, საბიუჯეტო შემოსულობები არის, ესე ვთქვათ, ყველაზე ნაკლები გადაჭარბებით, ხო, 100.9%-ია თუ სწორად მახსოვს გამოჩნდება ახლა და ჩვენი მაყურებელიც ამას დაინახავს. აი აქ როგორ შეიძლება ამ ჩემი აზრით მათი გამოხმაურება ამ ქარდი რომელიც გამოვიტანეს სპეკულაციას დაკავშირებით უნდა დავეთანხმო და რატომ გეტყვით რამდენიმე ასე ვთქვათ პოლიტიკურ შეფასებას უსმინე რა პოლიტიკური შეფასებაც უფრო იყო პოლიტიკური ვიდრე ეკონომიკური რაც იმას ნიშნავს რომ აღრიცხვის მეთოდი ფინანსთა სამინისტროს ეხლა როგორც დაიანგარიშა ესე არის დაანგარიშების მეთოდი ესე იყო შარშანაც და 10 წლის წინათ ანუ ეს სწორი არის თუ არასწორი საერთოდ სხვა განხილვის თემა არის მაგრამ თქვენ ეხლა ის გამოძახილი არის რომ თქვენი კითხვა რაც იყო საწყისი რომ ორი მხარე აქვს ამ ნაწილს ეხლა მე ვსაუბრობ იმაზე იმ მხარესთან დაკავშირებით რომ ესე ხდებოდა სულ ყოველთვის ესე არის მით უმეტეს ამას პირველი კვარტლის ნაწილი არის პირველ კვარტალთან მიმართებაში ყოველთვის არის კეფიციტიზმი გადასახადების გადამ ბიუჯეტის დაგეგმვის კუთხით ანუ იქოქება რაღაცეები და შემდგომ ხდება ასე თქვა გადაჭარბება მაგრამ უნდა აღვნიშნო იმ მომენტში ანუ დადებით ნაწილში აღვნიშნო და უარყოფითი მხარეებიც აქვს და მომეცემა საშუალება რომ ესეც აღვნიშნო სხვადასხვა შეფასებები რომელიც იყო მანამდე გამოთქმული იგივე სპეკულაციის კუთხით ვამბობ ვეთანხმები და რაშიც არ დავეთანხმებ მაგასაც აღვხსნი არის ის რომ ბიუჯეტის პროგნოზების კუთხით ეკონომიკური ზრდის კუთხით ბიუჯეტის კუთხით დეფიციტის კუთხით cash flows რაღაცა აი ეს იყო ჩემი კითხვა ფულადის სახსრების ასე ვთქვათ არასწორი მენეჯმენტის კუთხით რომელიც იყო აღნიშნული უფრო პოლიტიკურ ჭრილში ეს რა თქმა უნდა არის სპეკულაცია იმ კუთხით რომ პოლიტიკური განცხადებები არის და რეალობას ეს არ შეესაბამება იმიტომ რომ ჩვენ ბიზნესთან გვაქვს შეხება არის შემთხვევები და როგორც აღნიშნა ამის ვთქვათ მეორე მედლის მეორე მხარეზეც აუცილებლად გეტყვით და გვაქვს кейსები რა რისი აღნიშვნაც მინდა თუმცა ამ ნაწილზე შეფასების ნაწილზე იქ თითოეულ გადასახადებში არის პრობლემები და მაგასაც აღნიშნავ ზოგადი ტრენდი რომელიც გავრცელდა სხვადასხვა ტელევიზიების კუთხით თქვენ არ გიხებათ რა თქმა უნდა ყველაფერი სწორად იყო თქვენთან ქარდიც და ასე შემდგომ სხვა ნაწილს ეხება ალბათ იქ იყო ეს გამოხმაურება რომელიც სწორი იყო კი ბატონო მადლობა პაატა ბატონო დავით ასევე მოკლე შესწავლის სახით კითხავთ რომ საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა ესე ვთქვათ რომ ან ჩამორჩენაზე კეთდება აქცენტი ან მთლიანად იმაზე რომ შესრულდა და გეგმის გადაჭარბებით შესრულდა აი სრული სურათი რას გვაძლევს დღეს მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მაყურებელს. აი მოდით თუ დრო გვექნება, დიდი დრო არ დაჭირდება, ამას რიცხვების დონეზე გავიაროთ ძირითადი გადასახადების ნაწილში. ესე იგი, როგორც ჩვენ ვიცით, 6 გადასახადიდან 4 გადასახადი არის, საიდანაც ყველაზე დიდი თანხების მობილიზება ხდება. ეს არის საშემოსავლო და მოგება, ეს არის DRG და აქციზი. და კატეგორიების მიხედვით საშემოსავლო და მოგება ფაქტიურად ერთ კატეგორიაში არის გაერთიანებული ამ კლასიფიკაციაში DRG და აქციზი მეორე კატეგორიაში. აი რო ავიღოთ ფაქტიურად ამ 4 გადასახადიდან სამ გადასახადს აშკარად ქონდა პრობლემა, იმიტომ რომ მოგების გადასახადის ნაწილში არის 96% ესე რომ ვთქვათ ბიუჯეტის შევსება, DRG-ს ნაწილში 99 და აქციზის ნაწილში 87. ნუ ჯამში ესე რომ ვთქვათ რო ავიღოთ ძირითადი გადასახადების ნაწილში აშკარად ეს კვარტალი, ჩემი აზრით, არ გამოდგა ისე წარმატებული, როგორც შეიძლება ეს იყოს წინა წლების განმავლობაში. მაგრამ ისმის კითხვა მაშინ როგორ მოხდა ისე რომ 102%-ით გაიზარდა ფაქტურად მობილიზებული თანხები ბიუჯეტში და თქვენ სწორად აღნიშნეთ, საქმე გახლავთ სხვა გადასახადებში, რომელიც გაიზარდა 261%-ით, ანუ ესე იგი 130 მილიონი იყო და 340 მილიონი დაახლოებით მობილიზებული იქნა და ისმის მთავარი კითხვა, აი რა არის ეს სხვა გადასახადები? დიახ, აი ეს არის მთავარი კითხვა, როგორც ირკვევა სხვა გადასახადები არის ფაქტობრივად გადასახადის გადამხდელების მიერ წინასწარ გადახდილი გადასახადი. ანუ არის ეგეთი სისტემა, რომ გადასახადის გადამხდელი იხდის გადასახადს, რაც დაიბეგრება, რაც დადეკლარირდება, ის გადმოდის აი გადასახადების ნაწილში, რა პროცენტებით ჩამოთვალე, დარჩენილი თანხა ეს არის ზედმეტად გადახდილი გადასახადი, ფაქტობრივად ესე გამოდის, ეს არის გადასახადი, რომელიც გადახდილი იქნა და არ დაიბეგრა დეკლარაციით. და აქ ისმის კითხვა,
რომ თუ დაუშვათ აი 97%-ით შესრულდა რაღაც გადასახადი, შეიძლება 100%-ზე ცოტა მეტი მაჩვენებლით შესრულდა, ხო? ანუ რატომ არის ამხელა აცდენა? გასაგებია, რომ ანუ ბიუჯეტი რო იგეგმება, მათ შორის კვარტლის ბიუჯეტზეა საუბარი და აქ ზუსტი პროცენტით შესრულება ვერ გვექნება, მაგრამ გადასახადებთან მიმართებაში გადახრა არის დაუშვათ 2%, 3%, ნუ შეიძლება 12%, აქ არის 260%, ანუ ესე იგი 130 მილიონის მაგივრად არის 220 მილიონი. იცით, აი აქ არის მთავარი კითხვა. ანუ ის რომ დავეთანხმები რა თქმა უნდა პალატას იმაში რომ თანხის მობილიზება ჯამურად მოხდა, მაგრამ ეს შემთხვევითია, რომ გადამხდელებმა აი რატომ არის ეს კითხვა? დავით ესეც აქვს. მე გეტყვით, იცით, მე მგონი დადგა დრო, რომ ჩვენ ვისაუბროთ ერთ თემაზე, რაც მე მაგალითად არ გამიჟღერებია არსად, თუმცა ჩემი აზრით შემოსავლების სამსახურიც არ უარყოფს ამ ფაქტს, იმიტომ რომ არის პრაქტიკაში შემთხვევები, როცა მსხვილ ბიზნესს შემოსავლების სამსახური უკავშირდება და ესე თხოვნით მიმართავს, რომ თუ არის საშუალება გადაიხადოს გადასახადი, იმიტომ რომ არის რაღაცა თანხის მობილიზების პრობლემა ბიუჯეტში. ესეთი შემთხვევები, რა თქმა უნდა, ყოველთვე არ ხდება. ამას რა თქმა უნდა, ძალდატანებითი ხასიათი არ აქვს. მაგრამ ეს ხდება გარკვეული პერიოდულობით და ანუ რეალურად ფურცელზე სწორდება ის, რომ აღქმაში დაგვრჩეს ჩვენ რომ მე ვამბობ არა მე მაყურებელმაც რომ გაიგოს რას ვამბობთ მისთვის გასაგებ ენაზეც რომ თარგმნოთ ანუ ფაქტობრივად შედეგი რაც დგება არის ის რომ ფურცელზე სწორდება ესე ვთქვათ გადასახადების ნაწილში ის გადასახადები რომელიც დაიბეგრა დეკლარაციით აქ გეგმა ვერ შესრულდა აშკარად და თანხის მობილიზება ფაქტია ეხლა რომ მოხდა ავანსად გადახდილი თანხებიდან ეს აშკარად იკვეთება ამ ესე რომ ვთქვათ დოკუმენტაციიდან და მთავარი კითხვა ეს არის რომ ამ გადამხდელებმა ეს ზედმეტად გადახდილი გადასახადები თავისი ნებით გადაიხადეს თუ ეს იყო თხოვნა შემოსავლების სამსახურის მხრიდან იცით თუ ორმხრივი თანხმობა არის აქ ხო თხოვნაც რო ყოფილიყო არც ეს არ არის პრობლემა ხო ბიზნესშიც ხდება რომ შეიძლება მომწოდებელმა თხოვოს დაუშვათ კლიენტს ან პირიქით რომ თანხის წინასწარ გადახდა მოხდეს მაგრამ აქ თავარი არის კითხვა იმაშია რომ ეს შესრულება ამ ბიუჯეტის ანუ ეს რეალურად მოხდა თუ ეს იყო ნაკარნახევი ესე რომ ვთქვათ შემოსავლების სამსახურის მხრიდან ეს დავამატებ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას მე შევადარებ გამოდის რომ სიგნალად მაინც უნდა აგვიქვათ ეს შესაძლოა ის დანაკლისი კონკრეტულად ვთქვათ მოგების და ასე შემდეგ ეს გეგმის შესრულება იმდენად არა მაგრამ აი ის სხვა გადასახადების ნაწილის მნიშვნელოვანი ზრდა არის გარკვეული სიგნალი რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ ამას მეუბნებით გეტყვით ანუ ფაქტია რომ დაბეგრილი გადასახადების ნაწილში, აი ესე ვიტყვი სხვანაირად, გეგმა ვერ შესრულდა და მოხდა თანხის მობილიზება წინასწარ გადახდილი გადასახადების ნაწილში. და ეს არის საინტერესო, რომ ეს შემთხვევით მოხდა, ესე დაემთხვა უბრალოდ რომ 260%-ით გაიზარდა თუ არა. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა გავაშკერო, ასევე მე გადავხედე წინა წლებს. 2016 წლიდან მოყოლებული და აღმოვაჩინე 4 წელი, სადაც იყო გადასახადების ნაწილში თანხების მობილიზების პრობლემა, ისე როგორც ამ წელს. ეს იყო 2016 წელი, 2019 თუ არ ვცდები, 24 წელი სხვათა შორის და 2025 წლის პირველი 3 თვეზეა საუბარი. და ისეთი წლებია რომ კითხვა თუ საინტერესო რა კითხვაა რომ რა ხდებოდა ამ წლებში? აქაც ხომ არ გაიზარდა? იცით, გაგიკვირდებათ და 4-ვე წელში არის გაზრდილი ეს სხვა გადასახადების ნაწილი კონკრეტულად წინასწარ გადახდილი გადასახადების ნაწილში. მე არ მინდა ეხლა რაღაც კონკრეტულად 2016 წელიც საკმაოდ თუ არ ვწდები ძალიან დიდი თანხებით მოხდა, აი 200%-ით გაიზარდა თუ არ ვწდები სხვა გადასახადები. 2019 ეს წინა პანდემიური პერიოდის არის 16 არის. ხო, კი, ესე ვთქვათ 16 არის, როდესაც ლარის გაუფასურების ესე ვთქვათ კუდი იყო და იქ მაღალი ის იყო მე 2024 ნუ გასაგებია და 2025-ის ანუ კანონზომიერებაც არის ამაში მინდა გითხრათ რომ არც ერთ სხვა წლებში არ არის გაზრდილი ესე სხვა გადასახადების ნაწილი ავანსად გადახდილი თანხები იმასთან შედარებით რაც იმ წლებში როცა იყო გადასახადების მობილიზების პრობლემა და ეს დავამატებ ასევე რომ აი თავარი სათქმელი თქვა ეს არის ის რომ მე ძალიან უცნაურად მომეჩვენა ასევე ის რომ საქსტატის ინფორმაციით 25 წლის იანვარი და თებერვალი ჩვენ დავასრულეთ ძალიან მაღალი
ეკონომიკური ზრდით 11% იყო იანვარში და 9.4 ხო, საშუალო გამოვიდა 9, იანვარი-თებერვალი 9.4 თუ არ ვსწრები, ხო? და ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი დაგეგმილი არის თუ არ ვსწრები 6%. ესეც კითხვაა, რომ ესე იგი რა მაჩვენებელზეც იყო დაგეგმილი ბიუჯეტი, იმაზე მეტის დაგქონდა საქსტატის ინფორმაციას თუ დავეყრდნობით და აქ კიდე შედეგი გვაქვს საპირისპირო, რომ ესე იგი ძირითადი გადასახადების ნაწილში თანხის მობილიზების პრობლემა აშკარად არის და ბიუჯეტი კი შეივსო ნამდვილად 102% ჯამურად, მაგრამ წინსწრებით გადახდილი გადასახადების ხარჯზე. მადლობა. პაატა, თქვენც ახსენეთ გარკვეული кейსები და ეს ხაზი გავაგრძელოთ და ესე იგი ამ თანხის მობილიზების მიზნობრიობას რო ჩვენ გავერკვიოთ, ფინანსთა სამინისტროს მარტივად შეუძლია იმ სხვა გადასახადების ჭრილში მოახდინოს მისი ჩაშლა. ანუ რისგან შედგება ეს 260%-ი ეგ ვითხოვეთ ჩვენ, თუმცა ეს არ არის გამჭვირვალე, ანუ იმიტომ რომ იდენტიფიცირება შეიძლება მოხდეს ხო კონკრეტული განახდელის. თუმცა არ ჯობს რომ იყოს პარემ პირდაპირ. არა, მე ვნახე ეს გამჭვირვალე და ზედმეტად გადახდილი თანხები არის. ზედმეტად გადახდილი თანხები ვის ეკუთვნის, ხო? ანუ ეს მართლა ოპერაციისგან წარმოიშვა ეს გადასახდელი გადასახადი თუ უბრალოდ რაც დავით მახსენა ამ შემთხვევაში რომ წინასწარ, ანუ უბრალოდ ეგრეთ წოდებული დარეკვით ან რაღაცა ესეთი მეთოდებით მოხდა რომ რაღაცა პერიოდის გადასახადები გადაიხადათ. სხვა გადასახადების ჭრილში ელენე რო შეხედოთ, რა თქმა უნდა თვალში საცემი არის რომ 260% ძალიან მაღალია და ფინანსისტები რო შეხედავთ რომ ეს ანუ გაზრდა სამჯერ ან ასე შემდგომ განსხვავებას მარტივად დავიჭერთ, თუმცა ყოველთვის აქ ესეთი ანუ დაახლოებით წინა პერიოდში 140 მილიონი იყო, ანუ ასეთი მაღალი ზრდა არ იყო, თუმცა ყოველთვის ხდებოდა წინასწარ. ეხლა ვიგეტყვით რამდენიმე მიზეზს, რატო შეიძლება ეს იყოს. პირველი, რომ ჩვენ დავიჭიროთ ნამდვილად ფულადი სახსების პრობლემა არის თუ არა, რისიც მე არ მჯერა, რატომ? იმიტომ რომ უნდა ჩავიხადოთ ასიგნებში. ანუ ასიგნები რას ნიშნავს? თუ მეტი გასავალი არის და სადღაც თანხები გადის და შესაბამისად შემოსვლა არ ყოფნის, იქ ესე იგი აი ეს თეორია, რომელსაც ჩვენ ავითარებთ, დავინახავთ, რომ კი ბატონო, ესე იგი მართლა ვიღაცას ვთხოვეთ და წინასწარ გადაგვიხადა, ხო? ანუ ერთი ქვეყანა ვართ, მოკლედ სახელმწიფოსაც ვუთხილებით და წინასწარ ვთხოვეთ თანხა და მივიღეთ. მაგრამ რაც დავითმა ახსენა, იმ ლოგიკას ავითარებს უფრო ჩემ ლოგიკას, რომ ნახეთ ჩვენ ეკონომიკური ზრდა გქონდა. ანუ ეკონომიკური ზრდის ნაწილზე ეს ნიშნავს იმას, რომ ანუ როგორ გაიზარდა, ანუ ეკონომიკური ზრდა დაკავშირებული არის მუშ-ს ზრდასთან, ხო? ანუ ესე იგი რეალური მუშ-ს პროცენტული ზრდა გქონდა და ნომინალშიც მუშ დაიგმილი როგორიც არის, უნდა გაიზარდოს, ხო? ამიტომ ყველაზე მინიმუმი, ხო, სკეპტიკური გათვლებით უნდა იყოს 6% და 6% აქვს ფინანსთა მინისტროს დაიგმილი, მათ შორის IMF-ისაც 6% აქვს ნათქვამი და მსოფლიო ბანკსაც აქვს ნათქვამი 6%. თუმცა ეს ბოლო 2 თვე, ანუ 3 თვის ნაწილზე იმ დაგეგმილზე უფრო მეტი შედეგი გვაქვს, რაც იმის ვარაუდი შეგვიძლია რომ რაღაც ოპერაციები გაიზარდა, მაგრამ რით შეიძლება მუშ გაიზარდოს, ნახეთ? რადგანაც პირველი კვარტალი არის ბიზნესი, თქვენ რო იწყებთ წელს და გეგმავთ, ხო? ანუ წელს გეგმავთ, ხო? ჩვენთანაც წელი არის კალენდარული წელი, საანგარიშო წელიც, ხო? ვიწყებთ ვახტარებთ დეკემბერში, განსხვავებული პერიოდი არ გვაქვს, სხვაგან განსხვავებული პერიოდი არის. იმაშიც არ მიმაჩნია პრობლემა, რომ დეფიციტი იყოს ბიუჯეტის კუთხით. ნახეთ, როდესაც ჩვენ ვაკეთებთ რაღაცების დაგეგმვას, გეგმას როგორ KPI ეგრეთ წოდებული, ხო? ეს KPI არის ჩვენი ფინანსთა სამინისტრო როგორ შეასრულა. KPI შესრულება ნიშნავს იმას, რომ თქვენ რო დაგეგმეთ, რაღაცა დონე უნდა იყოს, რომ აქამდე ვასრულებთ, მაგრამ დეფიციტი უნდა იყოს. რატომ? იმიტომ რომ თქვენ პროაქტიულად მოქმედებთ. ანუ რასაც შეასრულებთ, ის კი უნდა დაგეგმოთ, იმაზე მეტი უნდა დაგეგმოთ, ხელი უნდა გაანძრიოთ, უფრო უკეთესად შექმნათ, რომ მიიღოთ გადაჭარბება. თუ გეგმავთ ისეთ ბიუჯეტს, სადაც გადაჭარბებას იღებთ, ეს ბიუჯეტის პრობლემა არასწორად არის დაგეგმილი. თუ თქვენ ბიუჯეტს გეგმავთ და მისი შესრულება ჩვენთან ბიზნესში, ნებისმიერ მენეჯმენტის თეორიაში, KPI, რომელიც დაიგეგმება და 100% შესრულდება, ცუდის ნიშანი, ესე კარგად არ დავიგეგმეთ. თუ შესრულდება 90% და მეტი, ეს კარგის ნიშანია, იმიტომ რომ ამბიციურები ვიყავით. ამიტომ ეხლა მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, რა სოფლიოში მოხდეს, ორი მხარე აქვს ამ ყველაფერს. ერთი, მოგეხსენება თქვენ ახსენეთ, ანუ პანდემიის თემა გქონდა, მერე რუსეთ-უკრაინის თემა გქონდა, აღმოსავლეთში ომის თემა გვაქვს, ეხლა მიმდინარე, რომელიც ეს წინა ომიც, ანუ რუსეთ-უკრაინის ომიც მიმდინარე არის და მეოთხე თემა, რომელიც დაემატა სოფლიოს, ეს არის trade war, ეგრეთ წოდებული, ხო? სადაც არავინ არ იცის რა მოხდება. ამის ფონზე ჩვენ რო ვთქვათ, ერთი შეხედვით რო შევხედოთ, საქართველოს მოდი, ანუ შეიძლება დავაჯილდოოთ იმ კუთხით, რომ ძალიან კარგად მუშაობს ხალხი. მაგრამ ცუდი რა არის ამაში, ელენე, ნახეთ, ცუდი არის ის, რომ არავის ჩვენთვის არ ცალია და ყველა ფაქტორი არის ჩვენზე დამოკიდებული. ამიტომ ახლა გვაქვს ის მომენტი, რომ ბიუჯეტის შესრულების ნაწილიც უნდა იყოს იდეალურად, ნებისმიერი KPI უნდა იყოს იდეალურად, ეფექტიანობა უნდა იყოს იდეალურად, იმიტომ რომ არავისზე დამოკიდებული არ გავხდით. ყველაფერი არის ჩვენზე დამოკიდებული. და ზუსტად ამას ვამბობ, რომ ანუ ხომ ნახეთ რამსი
სიგრძე პასუხი სპეციალურად სრულად მოგასმენინეთ ფინანსთა სამინისტროს პასუხი. მესმის რომ პოლიტიკურ სპეკულაციებს რაღაც პოლიტიკურმა უწყებამ უპასუხა, მაგრამ რეალურად ვთქვათ, რაც რეალური პრობლემა არის, რომ რატომ მოხდა ჩამორჩენდა, რატომ არის გაზრდილი სხვა გადასახადები, ეს კითხვები, აი მაგაზე მოქვს ბოლო ელემენტი. კითხვებზე პასუხები ჩვენ არ მიგვიღია. ჩვენ ახლაც მივწერეთ ფინანსთა სამინისტროს, ვცდილობთ რომ გავერკვეთ და ოფიციალური, ესე ვთქვათ, უწყების პასუხი წმუნებით, მაღალი წმუნებით, ელენე, ამის პასუხი იქნება შემდეგი. როდესაც ბიზნესი პირველ კვარტალს გეგმავს, გეტყვით, ანუ რატო ხდება DGG-ს დამატებულ გადასახადს ეხება ის, სხვა გადასახადი არ იქნება, თუ ვინაც სანაძლო შეგვიძლია დავდოთ, თლიანად 99% და რატომ? როდესაც პირველი კვარტალი ხდება და ბიზნესი იგეგმება, უმეტესად ხდება ელენე საჭირო საშუალებების შესყიდვების განხორციელება. შესყიდვების განხორციელება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ბიზნესში, ანუ მუშახელი დღეს, ანუ რესურსი უფრო მეტი მაქვს ვიდრე სერვისი, იმიტომ რომ ჭარბი გაყიდვები და რეალიზაციები წლის შემდგომ მონაკვეთებში მოდის. ტრადიციულად ესე არის, ყველგან ესე არის. ამიტომ სხვადასხვა ბიზნესებმა და აქციისთან დაკავშირებით და DGG-სთან დაკავშირებით ახსნია მას, რატომ განახორციელა უფრო ბევრი იმპორტის ოპერაცია. ეს იმპორტი მას აქვს ახლა დაგროვებული, ანუ საქონლისა და სერვისის ან მასალის სახით, რომლის მიწოდება ჩვენ დავინახავთ აპრილის თვეში, მაისის თვეში გაზრდილ ნაწილში. და რა მოხდა შესაბამისად? რესურსები დააგროვეს ბიზნესმა და შესაბამისად ბიუჯეტიდან თანხის დაბუნების უფლება გაუხდათ, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტს გადაუხადეს წინასწარ, მაგრამ ამის რეალიზაცია ჯერ არ მომხდარა. ანუ შესაბამისად იმის ვარაუდი, რომ ეს წინასწარ გადახდილი გადასახადები შეადგენს აი ესეთ ტიპის ოპერაციებს და მაგალითად საწვავთან დაკავშირებით, რაც მარაგების მობილიზება მოხდა ჩემი აზრით, რომელიც აქსისთანაც არის დაკავშირებული, DGG-სთან არის დაკავშირებული, რომლის მარაგები უფრო დიდი არის, ვიდრე მიწოდება და მათი მიწოდება უნდა მოხდეს შემდგომ პერიოდში და შესაბამისად ეს დისბალანსი, რომელიც შეიქმნა, ჩემი დაშვებით და ვარაუდით, წმინდა ეკონომიკურად და ფინანსურად უნდა იყოს, რომ მათი მიწოდება და ამოწვა მოხდება შემდეგი კვარტლის მანძილზე. თუ არ გავითვალისწინებთ იმ კონსპირაციას, რომელიც შეიძლება თეორიულად, ეფიმერულად დაუშვათ, რომ მართლაც მოხდა, რომ ვიღაცას დაურეკეს და გადაახტევინეს. ჩვენ ყოველწლიურად დაახლოებით 500 ტიპის ბიზნესს ვემსახურებით, რაც დავითმა ახსენა, ესეთი кейსი ნამდვილად არ გქონია, ოღონდ დავითმაც აღნიშნა ესეთი кейსი გქონია, რომ ბიუჯეტის დაგეგმვის კუთხით დაურეკავთ და უთქვამთ, შემდეგ თვეს დაახლოებით რამდენს გადაგვიხდი. ანუ საინფორმაციო ნაწილში, რომ ჩვენც ვიგეგმებით, აი ესეთი ფაქტები ყოფილა. ისეთი ფაქტი, რომ მოდი წინასწარ, ისეთი ტიპის ბიზნესებთან, რომელთანაც ჩვენ უდიდესი უცხოური კაპიტალითაც არის გაჯერებული, არ ქონია შეხვედრა, თუ რაღაცა აფილირება ესეთ ბიზნესს არ აქვს მთავრობასთან. კი ბატონო, მადლობა. მე მეუბნებიან, რომ გიორგი ხისტოვანი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო დავით, რაღაც მოკლე კომენტარის გაკეთება გსურდათ, სწორად მოგხვდი? კი ბატონო და გადავალ უკვე გიორგი ხისტოვანთან. კი ბატონო, ანუ მეც მინდა ვთქვა, რომ ბუნებრივია ბრალდებას ფინანსთა სამინისტროს არავინ არ უყურებს და თქვენ ან თქვენ ეთერში ძალიან კორექტულად გავიდა ინფორმაცია და მათ შორის თქვენს ვებგვერდზეც. მეც ვფიქრობ, რომ თქვენ არიყავით ანუ ამ განცხადების ადრესატი. უბრალოდ ერთს მოკლედ ვიტყვი იმას, რომ ფაქტია, რომ აცდენა საქსტატის მონაცემებსა და იმ ბიუჯეტის შედეგებს შორის შესრულებას შორის გადასახადების ნაწილში, რაც დადეკლარირებულია და არა რაც წინასწარ არის გადახდილი, არის ძალიან დიდი. ჩამორჩენა გადასახადების ნაწილში არის ძალიან დიდი და ანუ შევსება უშუალოდ გადასახადებიდან მობილიზებული თანხების, რაც დაბეგრილია, თუ არ ჩავთვლით ამ ავანსებს და ფაქტი არის ის, რომ წინა წლებში არის ეს კანონზომიერება. აი 4 წელი რო ავიღოთ, აი რო ავიღოთ ბოლო, ფაქტიურად ბოლო 10 წელი შევამოწმე, 4 წელში სადაც იყო გადასახადების მობილიზების პრობლემა, 4-ვეგან იყო ესეთი კანონზომიერება. მე უბრალოდ ამის თქმა მინდოდა და ბუნებრივია ხა ეს შეიძლება არც იყოს ამაში საქმე, თუმცა ეს რიცხვები ძალიან საეჭვოდ ემთხვევა, მე პირადად ესე მომეჩვენა. ძალიან დიდი მადლობა დაგიბრუნდებით მე შეჯამებისთვის. გიორგი ხისტოვანი, როგორც ვიცი, არის უკვე ხაზზე. გიორგი, სალამი და დიდი მადლობა რომ დრო გამონახე ჩვენთვის. გიორგი, გვითხრი, როგორი არის ამ შემთხვევაში თქვენი ანალიზი აი იმ რიცხვების, რაც ვნახეთ ჩვენ ყველამ ერთად 2025 წლის პირველი კვარტლის, ესე ვთქვათ, ანგარიშიდან. ну პირველი უესალმები კოლეგებს, ძალიან საინტერესო დისკუსია. ჩემი შეფასებით, ну პირველი რაც შეიძლება ვთქვათ, ეს არის შემდეგი
პირველად უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში რისკი დგას, რომ ასე ვთქვათ, გეგმის შესრულების, საბიუჯეტო გეგმის შესრულება შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს, საგადასახადო ნაწილში გულისხმობ, რაც სიახლეა იდეაში უახლოეს ისტორიაში საქართველოსი, რადგანაც როგორც წესი ეკონომიკური ზრდა უფრო მაღალი იყო ვიდრე დაგეგმილი ბიუჯეტის მიხედვით და გადასახადების აკრეფაც როგორც წესი უფრო მეტობით ხდებოდა. გიორგი, ბოდიში რომ გაწყვეტნებთ, ეს იყო აქაც როგორც მე დავინახე დისკუსიის, ესე ვთქვათ, თავარი ღერძი მომავალში რა იქნება და ექმნება თუ არა რისკი, ესე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ბიუჯეტის შესრულებას. ამიტომ ცოტა უფრო დეტალურად რო განგვიმარტოთ თქვენი არგუმენტები, თქვენ რატომ ხედავთ იმას, რომ ეს რისკი რეალისტურია? მე მგონია რომ ანუ ასე ვიტყოდი რა, რომ შევხედოთ მაგალითად ნაერთ ბიუჯეტს, ხო? დაახლოებით 8% ნახევრიანი ზრდა არის დაგეგმილი წლის განმავლობაში, ანუ წინა წელთან შედარებით, ნაერთ ბიუჯეტში საგადასახადო შემოსავლები უნდა იყოს წინა წელზე 8.5% მეტი და პირველი 3 კვარტალი სამი თვე რო ავიღოთ, ანუ პირველი კვარტალი რო ავიღოთ, ზრდა გვაქვს ნომინალში 5.3%, ხო? ანუ ამ მაჩვენებლითაც ასე ვთქვათ უკვე აშკარაა რომ ამ გეგმის შესრულება შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. მეორე ახლა რაც მნიშვნელოვანი მგონია რომ ახსენო არის შემდეგი. თუ სტატუს კვო პოლიტიკური კრიზისის შენარჩუნდა, თუ ეს დასავლეთთან გართულებული ურთიერთობები კიდევ უფრო გართულდა და ეს იზოლაციის ხარისხი კიდევ უფრო გაიზარდა, არ არის სავარაუდო რომ ეკონომიკური აქტივობა და შრომის ბაზარზე აქტივობა გაიზარდოს, მთავარი წყარო საგადასახადო შემოსავლების არის საშემოსავლო გადასახადი და DGG ასახავს ეკონომიკურ აქტივობას, შესაბამისად თუ ეკონომიკური ზრდა შემცირდა ეს აისახება DGG-ს მონაცემებზეც და მეორე ეს არის დასაქმებულების მიერ გადახდილი დიდწილად დასაქმებულების მიერ გადახდილი საშემოსავლო გადასახადი, აქაც ეს გადახურებული შრომის ბაზარი თუ ასე ვთქვათ შენელდა, ესეც გამოიწვევს უფრო ნაკლებ შემოსავალს საშემოსავლო გადასახადიდან და მესამე მთავარი წყარო არის მოგების გადასახადი და აქაც ჩვენ ვიცით რომ პირდაპირ კავშირშია ეკონომიკურ აქტივობასთან, აქედან გამომდინარე, აქაც თუ კომპანიებმა ნახეს უფრო ნაკლები მოგება, უფრო ნაკლები გადასახადების აკრეფა მოხდება. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ძალიან რეალურია ვისაუბროთ უკვე იმაზე, რომ რისკის ქვეშ დგას საბიუჯეტო გეგმის შესრულება საგადასახადო ნაწილში და ძალიან საინტერესო არის რა, რომ საპარლამენტო ცხოვრებას რო შევხედოთ, საქართველოს ბიუჯეტზე ყველაზე მეტად უნდა იზრუნოს იმ პარლამენტმა, რომელიც იღებს ამ ბიუჯეტს და ჩვენ ფაქტიურად გარედან გვიწევს ამ დისკუსიის წარმართვა, რომელიც დღეს პარლამენტში უნდა მიდიოდეს, თუნდაც ერთპარტიულ პარლამენტში უნდა მიდიოდეს და ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად თავის ფუნქცია აბსოლუტურად აქვს დაკარგული ამ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტს, მასში არავის არ აღელვებს, მაგალითად საბიუჯეტო კომიტეტს უნდა წესით აღელვებდეს ეს თემა არანაკლებ თუ არა ბევრად უფრო მეტად ვიდრე ჟურნალისტებს ან ანალიტიკოსებს, მაგრამ ფაქტია რომ პირიქით ხდება. ხო, არა, ჩვენს გვაღელვებს ნამდვილად. გიორგი, ესე ვთქვათ, უცხოური კრედიტების და გრანტების ნაწილზეც მინდა თქვენი ყურადღების გამახვილება, ხო? ანუ აქაც ჩანს გარკვეული, ესე ვთქვათ, ტენდენციები, ხო? იქნება ეს საინვესტიციო გრძელვადიანი შეღავათიანი კრედიტების ნაწილში, მიზნობრივი გრანტების შესრულებაში, ხო? ანუ და ასე შემდეგ. აი აქ რა ხდება? ამ ნაწილშიც აშკარად ხედავთ, რომ ესე ვთქვათ, ჩამორჩენები არის. ანუ პირველ რიგში ძალიან კარგი გადასვლა ელენე, პირველი ჩვენ რო შევხედოთ ამ სახელმწიფო ბიუჯეტის ამ შემოსულობების ნაწილს თლიანობაში, ჩვენ ვიცით, რომ თუ გვაქვს ასე ვთქვათ, შემოსავლებში, საგადასახადო შემოსავლებში დანაკლისი, რესურსი ამის ასე ვთქვათ, დაბალანსების არის სწორედ სხვა ტიპის შემოსულობები, ეს არის ვალდებულებების და ეს არის სხვადასხვა გრანტები და აქ ხედავთ, რომ აქ არანაკლებ
ასე ვთქვათ, ძიმეს ვერ ვიტყოდი, მაგრამ საყურადღებო სიტუაცია აშკარად განსაკუთრებით საგარეო ახალი ვალდებულებების აღება არის მგონი ყველაზე დაბალი არის შესრულება იმ გეგმაში, რაც ისი შედეგებიც ჩვენ ნახეთ და აქ შემდეგს უნდა დავაკვირდეთ 50%-ია, როგორც მახსოვს. აქ ძალიან საინტერესო ელენე შემდეგი სიტუაცია მესახება. თუ საგადასახადო ნაწილი ვერ შესრულდა, იმისთვის რომ არ მოხდეს ეს დავიწყებული სიტყვა სეკვესტრი არ ვახსენოთ, მნიშვნელოვანი არის სხვა შემოსულობებით, ასე ვთქვათ, დაბალანსება ბიუჯეტის და აქ რა სიტუაცია გვაქვს. ხედავთ რომ უფრო გართულებულია, ბევრად უფრო გართულებული და გაძვირებული იქნება სავარაუდოდ პატამახსენა მგონი ეს გლობალური სავაჭრო ომები, რა თქმა უნდა ეს გამოიწვევს თვითონ საკრედიტო რესურსის გაძვირებას მსოფლიოში და შესაბამისად რა რესურსიც შეება საქართველოს მთავრობას ეს არის ადგილობრივი რესურსების მობილიზება და მე აქ ყველაზე მეტად დავაკვირდებოდი როგორი იქნება სიტუაცია დაკავშირებული პირველ რიგში ამ სახაზინო ფასიანი ქაღალდების ემისიის ნაწილში, რადგანაც არ გამოვრიცხავ, მხოლოდ ამ შეტებზე სპეკულირებ, მაგრამ არ გამოვრიცხავ მაგალითად ისეთი წყაროები, როგორიც არის მაგალითად საპენსიო ფონდის წყაროები, ეს გახდეს აი ამ დანაკლისის ასე ვთქვათ, ამოვსების შესაძლებლობა, მაშინ როდესაც ერთი მხრივ ვერ იკრიბება საკმარისი გადასახადები და მეორე მხრივ საგარეო დაფინანსების წყაროები არის ასე ვთქვათ, გაძვირებული და გართულებული. და ერთსაც დავამატებ, ჩვენ არ უნდა გამოვრიცხოთ, რომ ასევე ის სტრატეგიული აქტივები, რომელიც სახელმწიფოს გააჩნია, მათ შორის ამ თემით სპეკულირება დაიწყოს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გარე მიზეზებით ჭყალებში გვიჭირს ეკონომიკური მდგომარეობის დასტაბილურება, მოგვიწიოს სხვადასხვა ტიპის სტრატეგიული აქტივის გასხვისება, რომელიც ასევე, ასე ვთქვათ, შეავსებდა იმ დანაკლის საბიუჯეტო შემოსავალს. გიორგი, კიდევ ერთ რამეს დავაზუსტებ, თუ შეიძლება, აი ბიუჯეტის მხარდამჭერი კრედიტები, ხო? აქ საპროგნოზო, ესე ვთქვათ, მაჩვენებელი იყო 69 მილიონი და 0% არის ათვისებული. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ არ დასჭირდა ფული მთავრობას და არ ისესხა და შემდეგ შეუძლია რომ ისესხოს, თუ აი ეს რომ განგვიმარტო, რა ხდება და აქ ამაზეც საუბრობ თუ არა მათ შორის, რომ შეიძლება იყოს მნიშვნელოვნად ესე ვთქვათ, გაძვირებული ეს კრედიტი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ვთქვათ, stand-by პროგრამა IMF-ის, რასაც ითვალისწინებდა, რეალურად დაახლოებით ასეთ რაღაცას ითვალისწინებდა, რომ რთულ ვითარებაში, ვთქვათ, ეს ფული, ეს SDR-ები ხელმისაწვდომი ყოფილიყო მთავრობისთვის, ხო? ამ შემთხვევაში ჩემი ვარაუდია, ელენე, რომ ეს არის, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული საბიუჯეტო მხარდამჭერი პროგრამები, სავარაუდოდ ეს არის ევროკავშირის. მე მახსოვს, შარშანი იყო დისკუსია, რომ ჩვენ არ გვჭირდება მთავრობა თვითონ, როდესაც ესეთი პოლემიკა მიმდინარეობდა ევროკავშირის დელეგაციასა და მთავრობას შორის, და მაშინ იყო მთავრობის მიერ ქართული ოცნების უпроსორეთ მიერ გაცხადებული, რომ მათ არ ჭირდებათ ასეთი საბიუჯეტო მხარდაჭერის პროგრამები, მაინც როგორც ჩანს გათვალისწინებული იქნა ბიუჯეტში მცირე ზომით ასეთი სახსრები, მაგრამ ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ასეთი საბიუჯეტო მხარდაჭერის დროს კონკრეტული ქვეყნისთვის საჭირო რეფორმების განხორციელება არის წინაპირობა ასეთი საბიუჯეტო მხარდაჭერის, ანუ პირობითად ევროკავშირი ფინანსურად გეხმარება, რომ განახორციელო კონკრეტული რეფორმა თუ რეფორმები პირობითად საჯარო ადმინისტრირების და ამ პროცესს იფინანსებს და ამავდროულად ფინანსურად გეხმარება მის ძელვადიან რეალიზებაში. აქ ისევ გვაქვს საქმე რასთან, ხო, აქ ეს არის სწორედაც აი ეს შეუქცევადი ფაქტიურად უკვე პროცესი დეინტეგრაციის ევროსტრუქტურებთან და დასავლეთთან, როდესაც ბიუჯეტი მიზანმიმართულად უარს ამბობს ასეთი ტიპის მხარდაჭერის მიღებაზე და უარს ამბობს სინამდვილეში ქვეყნის რეფორმის წინ წაწევაზე. მე ვფიქრობ, ეს შემთხვევაა, როდესაც სავარაუდოდ ეს თანხები არ იქნება გამოყენებული. უბრალოდ აქ უკვე მგონი ორმხრივია ეს, ასე ვთქვათ, არ სურვილი
თანამშრომლობა არც და ვერც. კი, მესმის რასაც მე ვერც ეს კომბინაცია არის. კი ბატონო, მესმის. გიორგი, ვიცი რომ გეჩქარებათ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და შევაჯამოთ, ანუ რისთვის უნდა ვიყოთ მზად და თუ არის შესაძლებელი რომ ჩვენი მაყურებლისთვის აი მოკლე საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივად დავყოთ, ესე ვთქვათ, თქვენი პასუხი და შემდგომ გადმოვალ უკვე სტუდიაში და ზუსტად იგივეს ვთხოვ ჩემს სტუმრებს. მე მგონია რომ შევაჯამოთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის გავაგრძელოთ დაკვირვება და ჩვენ რეალურად უნდა ეს საკითხი რამდენად სახელმწიფო ეფექტიანად ხარჯავს რესურსებს, ეს საკითხი უნდა მოქალაქეებმა, ჟურნალისტებმა, ეკონომისტებმა დავაყენოთ, ცოტა ესეთი ირონიულად თუ რა ვიცი როგორ თქვა ვიტყვი რომ აი ამ ეფექტიანობის დეპარტამენტის შექმნა ნამდვილად რო იყოს სერიოზული განზრახვა სწორი იქნებოდა, როდესაც ბიუჯეტში თანხების მობილიზება რთულდება, სწორედაც სწორი მომენტია ხარჯების ეფექტიანობის შესაფასებლად, ამიტომ ამას ვიტყოდი რომ კი ნამდვილად ეს საკითხი უკვე უნდა დადგეს დღის წესრიგში, მეორე ვიტყოდი რომ აუცილებლად პარლამენტს მიღმა საჭირო არის ამ თემაზე დისკუსიის გაგრძელება და უფრო კაცრები, უფრო კრიტიკულები უნდა ვიყოთ სახელმწიფო უწყებების მიმართ და განსაკუთრებით ფინანსთა სამინისტროს მიმართ თუ როგორ ხდება ერთი მხრივ აკრეფა გადასახადების და მეორე ხარჯვა და მესამე ის რომ ამ არხითაც ჩვენ ვხედავთ უკვე ნიშნებს როგორ გადაიზრდება ხოლმე პოლიტიკური კრიზისი ეკონომიკურში, ჩვენ სხვადასხვა ინდიკატორები გვაქვს, რომის ბაზარი, ინფლაცია, ეკონომიკურის და ახლა უკვე საბიუჯეტო შემოსავლების ნაწილშიც დაეთხო ქვეყანას საქართველოს, რომ არ არსებობს მძიმე პოლიტიკური კრიზისი და არ არსებობს ასე ვთქვათ, არაღიარებული მთავრობის პირობებში, ისე რომ ეკონომიკას არ შეეხოს ეს უკვე არის პირველი ნიშნები იმის, თუ როგორ დაგვეწია პოლიტიკურ კრიზისს, როგორ დაეწია ეკონომიკა. კი, პრაქტიკულად ეს იყო ყველა საერთაშორისო საკრედიტო, სარეიტინგო კომპანიის, ასე ვთქვათ, მთავარი დასკვნა თუ მიგნება თავიანთ ბოლო ანგარიშებში, რომ ჯერ კიდევ ბოლომდე არ არის თარგმნილი პოლიტიკური კრიზისი ეკონომიკურში და იყავით ფრთხილად. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, მადლობა გიორგი ხიშტოვანს, მე მას დავემშვიდობები და უკვე სტუდიაში შევაჯამებინებ ჩემს სტუმრებს დღევანდელ ჩვენს მსჯელობას პაატა შურღაია და დავით პაპიაშვილი არიან ამ დრომდე ჩემთან ერთად. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პაატა, ინიშნავდით რაღაცებს და რას ინიშნავდით გაძლევთ? რამდენიმე მომენტი მაქვს, რითი აღნიშნოს მინდა. რომ შეაჯამოთ. ხარჯების ნაწილი ზოგადად შეგიმჩნევიათ, რომ სახელმწიფო შესყიდვების კუთხით, პროექტების კუთხით ყოველთვის ჭარბად თანხებს გასცემს მესამე და მეოთხე კვარტალში. რატომ? იმიტომ რომ ჩქარობს რაღაცა პროექტების განხორციელებას, ეს ტრადიციულად ესე ხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ზოგადად პოლიტიკის საწყის ეტაპზე, საწყის წლებზე არის ზომიერი ხარჯვითი ნაწილი, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ განსაზღვრავს ფულადი სახსრების შემოსვლა რამდენი იქნება. ჩვენ გვაქვს პესიმისტური სცენარი, რომელიც არის 6%, 6%-ში ამ პირველი კვარტლის მონაცემებით, გიორგი აღნიშნა პოლიტიკური კრიზისი, ამ თემას არ ვიცი, როგორ იქნება დაშვების დონეზე მართლა ეკონომიკური რაღაცები უნდა გავაკეთოთ, მაგრამ მონაცემები გვაქვს კარგი იმისათვის, რომ მინიმუმ 6% ეკონომიკური ზრდა იყოს. ანუ პირველი ნაწილის ხარჯებზე ახლა აქცენტის გაკეთება არასწორია, არც ერთი ხარჯის, ესეთი დიდ მასშტაბიანი არ ხდება პირველ კვარტალში, იწყება ყოველთვის შემდეგ კვარტალში. და მით უმეტეს ახლა არჩევნები გვაქვს ჩვენ და არჩევნების ნაწილზე მთელი თანხების მობილიზება პროექტების კუთხით ახლა იწყება თბილისში და სხვადასხვა მუნიციპალიტეტშიც, ხო, ეს მეტროების და რაღაც ლიანდაგების და შემდგომ დიდი პროექტების განხორციელება. ერთი თემა ეს, ამიტომ ეს აბათილებს იმ თემას, რომ თქვათ ვიღაცას დაურეკეს და ამხელა 260 მილიონი დიდი თანხა არის და ესეთი რაღაც 50 ბიზნესმენი თუ არსებობს, რომელიც ესე 10 მილიონს და 20 მილიონს ლარებს იხდის, ეს არის სერიოზული განგაში არ მჯერა. თუ ეს მართლა არის, არ ვიცი, თუ ესე ხდება, რომ მართლა რაღაც 50 ბიზნესმენი თანხებს ამასად იხდის. შემდეგი, მეორე ნაწილი, მშპ-ს ფორმირებაში, ანუ ეკონომიკის ფორმირებაში, სხვა გადასახადების კომპონენტი, რომელიც გვაქვს, რომელიც აღნიშნეთ, 260% არის გაზრდილი, ხო, 300 მილიონია, ხო, თუ არ ვცდები თუ რაღაც. ეგ არ მონაწილეობს მშპ-s ფორმირებაში? რა თქმა უნდა, ესეც მონაწილეობს მშპ-s ფორმირებაში. ანუ იმის თქმა მინდა, რომ
რაღაც ოქსიმორონად არის ცეული, ესე იგი ეკონომიკური ზრდა თუ გვაქვს, აქ რატო მობილიზდა თანხები. და ესეც არის მშპ-ს კომპონენტი. ანუ აქ რო არ მობილიზდეს თანხები, მშპ სხვა იქნება. ანუ ჩვენ გვაქვს ეკონომიკური ზრდის ნაწილი, რომელიც დაფიქსირდა 11% ვახსენეთ აქ, ხო? სხვადასხვა ციფრები, საშუალო დონეზე 6%-ზე მაღლა ვარ, 9 რაღაც გამოვიდა, შესაბამისად ეს მილიონები მაგის გამოძახილი არის ზუსტად. ეს რო გააქრო სხვა იქნება. აქედან გამომდინარე, როგორც DGG, როგორც ეს ნაწილიც მოქმედებს მშპ-ს ფორმირებაში. ამიტომ ეს არის კორელაციაში ზუსტად ამ მიზნებიდან გამომდინარე. რაც ავახსენეთ, რომ ეფექტიანობის ნაწილი, რა თქმა უნდა, ეფექტიანობის ნაწილი არის უდაო საკითხი არის და ამაზე ვსაუბრობთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ გლობალური საკითხი ვახსენეთ, ესე იგი გლობალური მსოფლიო ბანკის შეფასების მიხედვით, მიმდინარე წელს მსოფლიო ეკონომიკა იზრდება 2.8%-ით, შემდეგ წელს დაეგმილი არის 3%, ანუ ძალიან გაურკვეველი ვითარება არის და სხვადასხვა კვლევების მიხედვით პანდემიის ვითარებასთან შედარებით ეხლა უფრო დიდი გაურკვევლობა ვიდრე პანდემიის დროს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მჭირდება მობილიზება არა იმიტომ, რომ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს პოლიტიკური კრიზისიც გვაქვს, უბრალოდ მხოლოდ ყველაფერი ჩვენს ხელთ არის. ანუ არანაირი რესურსი არ გვაქვს, რომ ვიღაცამ რაღაცა კუთხით მოგვაქციოს ყურადღება. თქვენ ახსენეთ გრანტების თემა, ახსენეთ თქვათ ფასიანი ქაღალდების, სამწუხაროდ ფასიანი ქაღალდების თემა, გრანტებიც არ გვაქვს და სხვა ტიპის დოტაციებზე ვერ ვიქნებით. ანუ თლიანად 99.9% ვართ ჩვენი ტიპის საქმიანობაზე დამოკიდებული. და სულ ბოლო თემა, ჩვენ საუბედუროდ, საბედნიეროდ უნდა ვახსენო, ყოველთვის საუბრობთ კაპიტალის ბაზარი, ბირჟა რატომ არ გვაქვს? წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ბირჟა გქონდეს აი ესეთი word of mouth და განწყობის თეორიების მიხედვით, ესეთი შეფასებით რა მოხდება სხვადასხვა კომპანიებთან მიმართებაში, ხო? მოგხსენებათ ეხლა ბირჟა რომ გქონდეს გაცილებით უფრო რეალისტურ სურათს დავინახავდით, მათ შორის სავარაუდოდ ამდენი მარჩიელობაც არ დაგჭირდებოდა ბევრ რაღაცასთან. აი მანდ მივდივარ ზუსტად ეს ანუ ხსენების კუთხით, შეფასებების კუთხით, იმიტომ რომ მაგალითად ტრამპი გამოვიდა ფედერალური სარეზერვო სისტემის ხელმძღვანელს შეფასება გაუკეთა, რომ კლოუნი არის და 3% დაეცა S&P-ს შეფასებები. და თქვენ ახსენეთ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი რომ აი როგორ გავაკეთებდით, ერთადერთი რამ რაც არის საჭირო, ელენე და ლეგიტიმური არის ყველა კითხვა, რომელსაც ჩვენ ვსვამთ, ეხლა დავითმა რაც ახსენა, არის ჩვენ გვჭირდება ამ სხვა გადასახადების ნაწილი, რომელიც ყოველთვის არის პრობლემა, ამის ჩაშლის მექანიზმი. უბრალოდ პასუხი თემა რა არის? კი ბატონო, კორელაცია რაში იქნება? დიახ, კორელაცია რაში ამით მოვრჩები. ესე იგი, როდესაც ბიზნესი იმპორტის ოპერაციებს ახორციელებს, მას იმპორტის განხორციელების დროს ვალდებულება აქვს, რომ ბიუჯეტში სხვა თანაბარ პირობებში, ანუ კრედიტორული მემკვიდრეობის არ დაიხდის, მაგრამ ამ შემთხვევაში ბიუჯეტში იხდის წინასწარ დამატებული ღირებულების გადასახადს, რომლის დაბრუნების უფლება აქვს და ამ საქონელს, როდესაც მიაწვდის, შემდგომ ჩათვლის უფლება. ჩვენ ეხლა პირველ კვარტალში მე ვიტოვებ ამის იმედს, რომ გვაქვს შედეგი, რომ ესეთი გადასახადები იქნება. რადგან შეჯამება ბოლოდინებს ვფრთხილდებით თუ საერთოდ არაფერი არ ხდება, ესე ვთქვათ და ნორმალურია 261%-ით და ვთქვათ ის ჩამორჩენებიც იმ გადასახადებში. DGG-ს ნაწილზე ნახეთ, DGG-ს ნაწილზე რადგანაც იმპორტი იყო გაზრდილი. კი ბატონო, ჩემი აზრით გვჭირდება პირველი აი ეს breakdown-ის გაკეთება. ამ შეფასებით ნაწილზე ჩვენი ვალდებულება არის გამოვითხოვოთ და შინაარსობრივ რაც ვქვით ეფექტიანობის ნაწილზე და სხვა კრიტერიუმებზე როგორ უნდა იყოს უფრო წარმატება მიღწეული, ამაზე უნდა ვიმსჯელოთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით გამოთხოვაც არ უნდა დაგჭირვებოდა პროაქტიულად, როცა კითხვა დაისვა, შედის ეს ფინანსთა სამინისტროს პასუხი იქნებოდა ალბათ ეს ინფორმაციის გაზიარება ვიდრე ესეთი პასუხი. და პოლიტიკაზე გამოკიდება. კი ბატონო, დავით თქვენს გაქვთ დრო შევაჯამოთ და დრო ცოტა, მაგრამ მე დავიწყებ იქიდან რომ იანვრის თვეშიც სხვათა შორის იყო ამაზე საუბარი, რომ DGG-ს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვები გაიზარდა 14%-ით. რა თქმა უნდა, რისი გადახდაც ამ DGG-ს ხდებოდა თებერვალში, მაგრამ იანვრის DGG შემცირდა, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ 24 წლის დეკემბერშიც გაიზარდა DGG-ს განახლ საწარმოთა ბრუნვები 10%-ით. ანუ პირველი ნიშნები, სხვა შორის რამოდენიმე თვის წინაც იყო და იანვარმაც გამოიწვია გარკვეული კითხვები, მაგრამ მაშინ ჩვენ ვთქვით, რომ ერთი თვის ჭრილში, რა თქმა უნდა, ამის განხილვა წარმოუდგენელია, რომ და ვთქვით, რომ ერთმანეთს რომ ჩვენ რაღაცა მოგვეჩვენა, რაღაც შეიძლება სხვანაირად დავინახეთ და რა თქმა უნდა არ არის სწორი ერთი თვის ჭრილში იმის შეფასება, თუმცა კითხვები მე პირადად 25 იანვარში გამიშთა. ეხლა ჩვენ ვართ 3 თვის თავზე და მართალი გითხრათ მე იგივე აზრზე ვარ, რომ გადასახადების ნაწილში აშკარად რაღაცა პირველადი ნიშნები არის
თუმცა შეიძლება ეს რაღაც დროებით ფაქტორებს დაუკავშიროთ და ღმერთმა ქნას რომ ეს ჩვენი პროგნოზები არ გამართდეს და ისევ უნდა გავაგრძელოთ და ვთქვა რომ რა თქმა უნდა სრული სურათისთვის უნდა დაველოდოთ 6 თვიან პერიოდის შეფასებას, 1 წლიანი პერიოდის შეფასებას. უბრალოდ აი გამჭვირვალობა სხვა გადასახადებით. და აი გამჭვირვალობა რო ახსენეთ, ანუ ერთს დავამატებ, მე ვფიქრობ, აი რაც მე ვახსენე, ისევ იმ თემას დაუბრუნდები, რომ აი თუნდაც ბოლო 10 წელი რო ავიღოთ და შევაფასოთ, აი თუნდაც პირველი კვარტლის მონაცემები და რაღაცა ვეცადოთ ამ კანონზომიერების დაჭერა. იქნება და არის მართლა რაღაც კანონზომიერება, 300 მილიონით არის გაზრდილი, ან მაგ 4 წლიდან ერთ-ერთ წელს 400 მილიონითაც არის გაზრდილი, ანუ ეს სხვა გადასახადები და ეს რატომღაც ემთხვევა ხოლმე იმ წლებს, როცა არის გადასახადის მობილიზების პრობლემა. ღმერთმა ქნას რომ ჩვენ რაღაცა გვეჩვენებოდეს და ერთს დავამატებ ასევე რომ დარეკვებთან დაკავშირებით, იცით, მეც დავადასტურებ, რომ აი ბოლო 2 თვე არ გამიგია მეც რომ ესეთი რაღაც მომხდარიყო, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ესეთი მომენტები, ესე რომ ვთქვა, ყოფილა ბოლო წლების განმავლობაში, ეს არ არის ყოველთვიური. დიახ, ეს ძალიან მსხვილ ბიზნესთან მიმართებაში ესეთი მეგობრული თხოვნასავით და მე არ მინდა ისე წარმოვაჩინო, რომ თითქოს რაღაცა ძალდატანებას ქონდა ადგილი ან მუხარას, რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ორ კომპანიას შორისაც შეიძლება იყოს შეთანხმება, რომ ერთმა მეორეს გადაუხადოს თანხა და თუ არც ერთ მხარეს არ აქვს პრობლემა, მაგრამ სხვამაც უნდა იცოდეს. უბრალოდ ესეთი პრეცედენტები ყოფილა და ეს ყოფილა ძალიან დიდ კომპანიებში, ძალიან მსხვილ ბიზნესთან მიმართებაში, ესეთი მეგობრული თხოვნასავით. ესეც მინდოდა დავიმატებინე. დიდი მადლობა დავით პაპიაშვილი, პაატა შურღაია, გიორგი ხიშტოვანი საუბრობდნენ თქვენთვის პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა მათ. პირადად მე ვისიამოვნე ამ დისკუსიით. მადლობა თქვენ რომ გვიყურებთ. ერთმანეთს შევხვდებით უკვე პარასკევს დილიდან დროებით.